ეს არის ყველაზე პატარა სასტუმრო სათახი, სადაც მე მთელ ღამეს გავატარებ. YouTube-ზე ძალიან დიდი ხანია ვხდება ვიდეოები კაფსულ ჰოტელებზე და ძალიან მინდა და მეც გამეტესტა, როგორია ღამის გაქცევა ყველაზე ვიწრო და ყველაზე პატარა ოთახში. ხოდა ერთ-ერთი მათგანი ამსტერდამშიც ვიპოვე, სადაც შემიძლია აპლიკაციით მართო განათება, ტემპერატურა და მუსიკა. ასევე ვეჩეთავ მეგობრებს, მეზობლებს, ანუ უბრალოდ საინტერესოდ გავატარო ღამე და დღეც. ასე რომ მოდი ვნახოთ, როგორი თავგადასავალი მელის. Hai, როგორ ახარ? Მოკლედ, გარედან სიტიაბის ექსტერიერად დიდ საფეს არ გვეოვნება, ტიპიური ამსტერდამული ქუჩის ველოსიპედებით სავსე კუთხეა, თუმცა დარწმუნებული ვარ, შიგნით ძალიან ბევრი საინტერესო რამე გოლოდება და რა თქმა უნდა, რამდენიმე წამში ერთად ნახავთ ყველაფერს. მანამდე კი ძალიან დიდი მადლობა ევროპაპს, რომელიც ხარ შეგვიდგას და მადლობა თქვენ არხის გამოწერისთვის. ეხლა კი შევეცით. ესეც ჩვენი ჩეკინის ადგილი, სადაც ახლა გავივლით ჩეკინს, ძალიან მარტივად, აი ესეთი ორი აპარატი დგას. ესეც ჩვენი QR-ი, უკვე ჯავშანი რა საიდანაც გვაქვს. თვითონ სახურება, აი, ჩემი სახელი. Hey guys, what's going on left here? ესეც ასე, ჩვენმა ჩადოსნმა სამაჯურმა გააღო. დღეს სინათლეში მოდის სპეციალურად იმისთვის, რომ თავი ადამიანმა კარგად იქნა და ფანჯარასო ჩაუწევ. შუქი შემოვიდეს. აი ესეთი განსხვავებული ოთახები გვაქვს აქ. სამწუხაროდ არ გამიმართლა იმაში, რომ აი ესე ნაპირას პირდაპირ ტერეფანზე ყოფილიყო ჩემი ოთახი და არის აი აქ. კონცეფტი არის ძალიან მარტივი. ორი კაფსულა ერთმანეთ შეშიმჭდარი და აი ეს არის ერთი კაფსულა, ეს არის მეორე კაფსულა. შესაბამისად, ერთი ზედა სართულზე ცხოვრობს, მეორე ქვედა სართულზე. მაგრამ კაფსულების მაგრობა ამით არ თავდება, ძალიან უნიკალური რაღაცები. ახლა მოდი შევიდეთ, დავლაგდეთ და მოგიყვებით. ვაუ! რა ხდება? სულ ეს არის? ხო არ ხატავ? სულ ეს არის ხალხო? დან, ნომერში ვარ. What? ძალიან გადაობა. ან ნომერში ვარ ხალხო. Всё, ეს გახლავთ ჩვენი ნომერი, ჩვენი კაფსულა სასტუმრო, რომელიც ესე ძალიან მაინტერესებდა სულ. სივრცის შეგრძნებისთვის გაკეთებული არის აი ესეთი სარკე, რომელიც გაგრძნობინებს თავს ოდნა უფრო დიდში, ვიდრე ხარ. ესეთი თაროები გვაქვს და კიბეები, რითიც უნდა ახვიდეთ, რომელიც ასევე შეიძლება ბარგის შესანახადაც გამოდგეს და საერთოდ არ დაფჭირდება ალბათ ჩვენი გარეთ სათავსო. აი ხედავთ, რამდენად მნიშვნელოვანია სივრცის სწორად გადანაწილება, იმიტომ რომ შეიძლება 6 კვადრატულშიც კი აი ესეთი ოთახი მოახვედროს, სადაც წესით და რიგით ორი ადამიანი ჩვეულებრივ რჩება. ჩვეულებრივი king size-ი, guys, ჩვეულებრივი, სადაც ორი ადამიანი თავისუფლად დაწვებოდა. თავარია თავი არ ავარტყათ. აჰ, მაგრამ მე მგონი არ ავარტყათ. მოკლედ, სიმაღლეს მეგონა რა უფრო დაბალი იქნებოდა ისე ჩანდა, მაგრამ არა, ანუ შემაწუხებლად დაბალი არა, თავს ვერ არტყამ, შანსი არ არის. ესეთი ფანჯარა გვაქვს, რომელიც ჩემო მეზობლებმა ახლა მომიკეტეს, იმიტომ რომ ჩანდნენ იქიდან და ალბათ შეიძლება თარგა დაგვიღოსო. ესეც ჩვენი საჰაერო კონდიციონერი, რომლის ტემპერატურასაც აკონტროლებ უმარტივესად და ყველაზე მთავარი ხმა და ელექტროენერგია. აბა, გახდა. ვაუ, შუქები ჩაკრა ხალხო. მოკლედ, განათებები არის აკაურების ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბენეფიტი რა. ძალიან სხვანაირი და ძალიან მაგარი განათებები აქვს ხალხო, ნახეთ. რაც შეეხება ჩვენს აპლიკაციას, დაუკავშირდით ჩვენი აპლიკაციით ჩვენს ოთახს, ნომერი 25 ჰაბი. ეგ არის, მენუალით შეგვიძლია ვცვალოთ განათებები, რაც ყველაზე მთავარია, ნახეთ. ეხლა ხო აყენია ნეიტრალური განათებები, მაგრამ ნუ რას უკაცრავად, არ არის აუცილებელი ამას დავჯერდეთ. მაგალითად, ოპა, ვარდისფერი. გახდა ვარდისფერი? ცივი ცისფერი. მოკლედ, შეგიძლია ეს ცვალო ფერები. აა, ბრაიტნესი, ნახე, აუწიე. ნახეთ, აეწია. შეგვიძლია ჩაუწიოთ კიდეც. აი, low light-ი აიჩით. აუ, ძალიან ძერსკია. და კიდე ყველაზე მაგარი რამე რაც შეგიძლია არის wake up lights დააყენო, ანუ დილით მინდა გავიძება, არ ვიცი, მაგალითად 8-ზე 8 AM-ზე დააყენებ და დილით 8-ზე თვითონ დაიწყებს უკვე შუქები ჩართვას და შენს გავიძებას უფრო ტკბილი ხასიათით, ვიდრე შეიძლება ისე ყოფილიყო. ალბათ. ხო, და კიდე უნდა აღნიშნო ის, რომ თავიდანვე დაუბუქეთ უარა ბუკინგზე სასტუმრო, ეგრევე WhatsApp-ზე მომივიდა წერილი სარასგან, ან ვინმე სხვა ჰოსტისგან, რომელსაც მითხრა რომ გამარჯობა, მე ვარ შენი ჰოსტი, ეს არის ჩემი ნომერი, თუ რამე იცოდე, დაგხვდება ეს, მოკლედ ყველაფერი მითხრა თავიდანვე და პლუს დააყოლა რა, თუ რამე დაგჭირდეს ნებისმიერ დროს მკითხეო, სანამ მოხვალო პარკინგზე, მკითხე მაგალითად მანქანით რომ მოვედი მიმასავლა პარკინგი. არ ვიცი, ყველანაირად მოკლედ გეხმარება და ეგ არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სერვის პლუსი, ანუ შეიძლება სასტუმრო არ იყოს 10 ვარსკვლავიანი, მაგრამ კარგი ოფისია, რა ყურადღებას აქცევენ და ძალიან ყურადღებიანები არიან ამ კუთხით.
არეზარებად კომუნიკაცია და საქართველოს ზოგადად სერვის პრიზზე გიჭირს ჩემი აზრით და მაკუთხით გასათვალისწინებელი რაღაცეებია. Მეორე მხარეს ESD პორტიც გვაქვს და ისე 120-ის დამტენი და საუნდი გვინდა. Საუნდს დავკავშირდეთ ახლა რამე ჩავთვით. Მოდი რამე ისეთი ჩავთვით სტრაიკერ რომ მოგვიდეს მაგალითად ზღვის ტალღები. Სიჩუმე გიორგი. Რო გძინავს ესეთი ტრეილერზე და ზღვის ტალღების ხმა რო გიფკავს. Ერთის უნდა თქვა რომ ბევრად უფრო კлауზოფობიურ სიცოცხლეს ველოდი, თუმცა რატომღაც ამ თეთრი ფერის გამოყენებით შუშის და განათლებების კუთხეებში სივრცე ჩანს უფრო დიდი, პლუს კარგი ტემპერატურა რო არის, იმის შეგრძნება არ გაქვს, რომ აი იხუთები და ვაიმე ადგილი არაა. ანუ ჩაოლობრივი ადგილია, გინდა ადგები, გინდა გახვალ, მაგრამ ადგები აქვს ჩაოლობი ჩახვალა მოხვალ და წამოწევი. საწოლსაც შეეხება, როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდია. ესე იგი სიგანეში საწოლი არის, ჩემ ხელა ხალხო ნახეთ, თლიანად დავეწე, ანუ ფეხებს ვერც კი ვადებ რა. ია სიმაღლე გავტესტეთ უკვე, აი ხამივადე. ფაერსაც შეეხება, არავის ძალიან სუფთა და ისეთი გრილი და ძალიან იდეალური ტემპერატურის ჰაერი ჩანს. ამასობაში წავუმუშავე მეგობრებო. Da, da, visuene, da, da, mușaue, da, mosta ga mopta gare, ta ce mi-ți mai pe gafi, da, tai. Ცოტა შორის ამ ფორმატის გაგრძელებას ვაპირებ უფრო ინტენსიურად. ალბათ გახსოვთ სხვა ვიდეოებიც ამ ფორმატიდან, მაგალითად კონსოლზე გავატარე მთელი ღამე, უდაბნოში გავატარე მთელი ღამე, რაც ძალიან ძალიან საინტერესო იყო. ასევე გავატარე მთელი ღამე ჩემს შენებარის სახლში, სადაც დავიყინე, რასაც ქვია და კიდე შეიძლება სადღაც მაგრამ მოვიწყდებოდეს და ამ კონტენტის გაგრძელებას ვაპირებ აქტიურად. ამ ყველაფერში კი ხარს ვიჭერს ევროპოპი, რომელიც ამ სეზონზეც ჩვენთან ერთად იქნება, როგორც გასულ წელს და წელს უფრო გიჟური და კარგი იდეების განხორციელებას ვაპირებთ, იმიტომ რომ არის უკვე მონახაზები და იკვირდებით, რომ ძალიან ძალიან მაგარი ვიდეოები მოდის, რადგან არის ხარდაჭერა და შესაძლებლობა მიდი აკეთეო ჯიგარო, რაც გაგიხარდეს და ჩვენ აქ ვართო. ასევე კიდევ ერთ საინტერესო ამბავი, მეგობრებთან ერთად შეგვქმენით და გავაკეთეთ ახალი არხი ლოლიპოპი, რომელზეც შეგიძლიათ გადახვიდეთ ნახოთ. ალბათ პირველი მეორე ვიდეო შეიძლება იყოს დაგებული, როცა ეს ვიდეო დაიდება. კარგი, სალაპარაკო ძალიან ბევრია, მაგრამ მოდი ახლა ჩავიცვათ, მოვიკიდოთ ჩასთან და გავაჭრათ გარეთ, რა იცი რა ხდება. ეგ არის, სად არის ყველაფერი? აბა წავედით. აი მეგობრებო, ხედავთ ჩემი მეზობლები აგერ. აი აქ ესეთი ამბავი, აუ რა ლამაზია, ყურადღება. ნახე სხვადასხვა ფერები, ყველა ოთახს თავისი ფერებია. ხასიათის მიხედვით, ვისაც როგორ უწოდება, იმ ფერზე ყენია ოთახები. ნახე ვიღაცა წითელი აქვს ჩართული. ჩვენ კი შეგვიძლია გავისეირნოთ გარეთ და ცოტა ხანში შემოვიართ. აქ უკვე შეგვიძლია ლაპარაკი. ვაშა. ისევ წვიმს ამსტერდამის ქუჩებში, რა თქმა უნდა, თუმცა ეგ არაფერი. აუ რა კარგი სუნებია, მე მგონი ერთად უნდა ჩამოთ მეგობრებო. აი ესე გამოიყურება ჩემი სამეზობლოს პირველი ბარი, რომელიც ეგრევე ჩემი სამეზობლოდან ეგრევე არის. ძალიან სუთა ჰაერია, სათაშორის აი ამ ჯასტის დამსახურება ეს ყველაფერი. ამასობაში რაღაც ესეთ დახურულ სივრცეში აღმოჩნდი, როგორც გითხარით, ფაბრიკას მეორე ხარე არის იმ ფაბრიკას, აქაური ფაბრიკას. ჰალენი ქვია აქაურ სივრცეს და ვაუ, რა მხელა არის, ნახეთ ხალხო. ანი სანამ არ დავჯდები, ალბათ მაინც ვერ გადავიღებ, იმდენი ხალხია, გრიალებს ყველა. მოკლედ მოვადექი რაღაცას, არ ვიცი რა არის, მაგრამ მე მგონი ბურგერი შეკვეთა შეიძლება. აი ესე ქვია The Butcher, სადაც ძალიან მაგარი რაღაცეები ცხვება, მათ შორის აი ეს ბურგერის ხორცი და ამან გადამაწყვეტინა ის, რომ ბურგერი უნდა ჭამო ამაღამ. შეკვეთა გაკეთებულია. ხოლო და მხოლოდ 15 წუთში ბურგერი მზად იქნება. მანამდე გავიაროთ, სასმელი შევარჩიეთ რამე. ძლივს მიპოვე ადგილი და რა ადგილია საერთოდ? პირდაპირ ბართანზე ვარ. აი ესეთი ადგილია. რამდენიმე წუთში ბურგერი იქნება, მაგრამ სასმელი ხო გვინდა. გრიალებთ ხალხო, გრიალებთ. ცოტა უცნაური კამერის ამაგრი მაგ დამაგებული და ცოტა მაღალია. არ ჩანს შენ მაგი და მაგრამ იაგერი, რედბული, ცალცალკე ერთად არაო და წყალი და რაც ყველაზე მთავარია ბურგერი გვაქვს. ამდენს ვერ მოვერები, მაგრამ თქვენი ხათვით დავიწყებ. განგემრიელე ხორცია ძალიან. ამასობაში სასმელიც მომზადოთ. მეგობრებო, ამ ჭიკით გაგგმარჯოს ჩვენ ჩემსა და თქვენს ურთიერთობას, სიყვარულს, ლაიკებს, გაშიარებას და ასე შემდეგ და მადლობა იმისთვის, რომ არსებობთ ჩემს ცხოვრებაში. გაგგმარჯოს. ცოტა გემრიელი საგრძნობლო კი გამომივიდა, მაგრამ არა უშვებს. ეხა კი წავედით ნომერში. ხოდა ჩემო ტკბილო და მურაბა ხალხო, მოვიდა დაძინების დრო. მიხედავთ იმისა, რომ აჰ, აქ ძალიან გემრიელი ლამაზი განათებები გვაქვს. ცოტა ფილმი მქონდა დარჩენილი და ფილმს უყურე. ჩამოვსკროლე იქით აქით, TikTok-ი, Instagram-ი, Tinder. ესეც ასე. ყველაფერი კარგად არის. აბა, შუქი აგერ. არ გადაახვიოთ, შევხვდებით რამდენიმე წამში. ძინინებისა.
Tu dagesis rasom Bitcoin-ის ფასმა აიწია, მოდი მხოლოდ სიზმარს უნდა უბრალოთ, რადგან მე არის შემდეგ კრიპტოში პოზიტიური ძრები მართლაც დაიწყო. შესაბამისად, თუ ფიქრობთ, რომ დროა თქვენ შეაბიჯოთ კრიპტოში და მოაგდოთ 1-2 Bitcoin-ი, ყველაზე მარტივად ეს კრიპტალზე შეგიძლიათ. კრიპტალი არის ქართული კრიპტობირჟა, რომელიც რამდენიმე თვეა ჩემი არქივის ხარდაფერია და რამდენიმე საინტერესო ვიდეოს გადავიღეთ ერთად. აქ ძალიან მარტივია, როგორც ვოლეტის გახსნა, ასევე ბირჟაზე ვაჭრობა თუ თანხის შეტანა გამოთანა. თავარია გახსოვდეთ, რომ სანამ სხვის ფინანსურ შევას მოუსმენთ, თვითონაც გაერკვეთ თემაში. რაშიც რო რამე კრიპტალის Telegram გვერდით, სიამოვნები დაგეხმარებათ. ახლა კი, გაიგვიძე გიორგი. Это лучше то писал. Если WhatsApp за твитн чайте шукими, да плюс магвицара ми рекрас рамтени хания. Зан кембрилот мецина. Эй, карги, кпопа ехало вишкотрия. Авдекит, гадавлет. Сашхапе мовинахвлот, საერთო საპრეფერაში მოვინახულოთ და გავიდეთ მე გარეთ, სუფთა ჰაერი ჩავისუნთ თქო და შევხვდეთ დილას ამსტერდამის ქუჩებში. რაღამ დამჩა ვილის ჯაგრისი. მოკლედ ჩავლაგდი წასასვლელად, მაგრამ წასვლამდე აუცილებლად უნდა დავურეკო თეონას და კირას. იმედი მაქვს თეო მაინც უპასუხებს და დავათვალიერებინოთ ჩვენი ოთახი, იმიტომ რომ წუხელ ვერ მოვასწარით, რადგან მე 2 საათი წინ ვარ. ჰაი. ჰაი. დაშვებიაბა. ოჩახ, თქვენ 2 საათი წინ ხართ რაგე ნაღლებად. მოკლედ მე ვლაგდები ჩემი ოთახიდან და წამოსვლამდე დავათვალიერებინებთ ხო ითხარი გუშინ. Okay, maybe. Ай, საზოგადოებას მიესალმე. Ай. ეს ასე. ჩვენ შევიდოდი ჩვენს hub ნომერ 25-ს. მოკლედ უნდა ვთქვა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ 6 კვადრატში გვეძინა და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი პატარა ოთახი იყო, ძალიან გემრიელი და ხარისხიანი ძილი ჰქონდა პირველ რიგში და მეორე რიგში ძილის ხარისხზე საერთოდ არ უმოქმედია პირიქით, ისე მეძინებოდა, რომ არ მეჩქარებოდეს და ასე შემდეგ, ეხაც სიამონებით დავიძინებთ. მოკლედ, ესეც ასე. უნდა დავამშვიდოთ აკავრობას, დროებით ცითი ჰაბო. ჩეკაუტიც აქვე, მეგობრებო, უმარტივესად კი. სამწუხაროდ უნდა დავასკანიროთ სამაჯური, რომლის დატოებაც მომიწევს, იმიტომ რომ ეს არის საფტორის ბაღი და ეგ არის. დავამშვიდოთ ჩვენს ცითი ჰაბს და ნაცნობ ქუჩაზე სამჯერ მეტი ველოსიპედია. ნახეთ. ესენი არ იყო საერთოდ აქ. დაიწყო ხალხმა სამსახურების სიარული. ნახეთ რა ხდება. ესეც ასე, გამოვედით მიუხედავად ამინდისა და მიუხედავად მოღრულულობის და განწყობა არის იდეალური და Wait a minute. სამწუხაროდ უნდა დავასკანიროთ სამაჯური, რომლის დატოებაც მომიწევს. ეხლა საით. ალბათ, როგორც ყველა დილა, დავიწყეთ ხალხს.